მოგესალმებით, ტიაჯიზე. თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში ახალგამოჩენილმა ფიგურანტმა დავით ფურცხვენიძემ, რომელმაც გარდაცვლილის ოჯახის ადვოკატს მიხეილ რამიშვილს ეგრეს წოდებული სატელიტური ფოტომასალა გადასცა, ინტერვიუში იხსენიებს თემურ ზარქუას. საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტს, პროფესორი თემურ ზარქუა თამარ ბაჩალიაშვილის პედაგოგი იყო და ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში სამი სემესტრის განმავლობაში ასწავლიდა. ზარქუა ბაჩალიაშვილზე საუბრობს. ეს ბავშვი იყო საკმაოდ სტაბილური, კარგი სტუდენტი და მას ბევრი ორგანიზაცია შეეძლო აერჩია, ემუშავა წარმატებულად, მათ შორის ძალოვან სტრუქტურაში. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ის არ იყო რაღაც ექსტრა კლასი, ისეთი, რომელიც რაღაც ახალს შექმნის, იქ სადაც საჭიროა სტაბილურობა, ცნობილი ალგორითმის მიხედვით რაღაცის გაკეთება და ასე შემდეგ, კარგი შემსრულებელი იქნებოდა. თამუნას სამი სემესტრი ვასწავლიდი და სადღაც ორ წელზე მეტია ამ ბავშვთან მჭიდრო ურთიერთობა აღარ მქონია. ვერავიღებ თავზე ვთქვა, რომ ჩემი მონაწილეობის გარეშე სადმე ვერ დაიწყებდა მუშაობას. ნორმალური გოგონა იყო, არ ჰქონდა უარყოფით იმდროინდელი კილებები. იყო წესიერი და კეთილსინდისიერი, უბოროტო ბავშვი. გასული წლის დეკემბერში თამარმა უნივერსიტეტის ფრანგულ-ქართული ინფორმატიკის ინსტიტუტის გუნდის შემადგენლობაში უმაღლეს სასწავლებელთა შორის პროგრამირებაში მსოფლიო ჩემპიონატის ნახევარფინალში მიიღო მონაწილეობა. ხაზგასმის ღირსია მისი პასუხისმგებლობა. თამარს ახალი გარდაცვლილი ჰყავდა ახლობელი, თუ არ ვცდები, ბებია, და მიუხედავად ამისა ის გამოცხადდა ღონისძიებაზე და არ დააღალატა თავისი გუნდი. წინააღმდეგ შემთხვევაში გუნდი მოიხსნებოდა შეჯიბრებიდან. ეს ძალიან ლამაზი ეპიზოდი იყო. მე შეიძლება ზოგიერთებზე შედარებით უკეთ ვიცნობ მართლა ძალიან მაღალი დონის სტუდენტებს, იმიტომ რომ გახლა ვართ პროგრამირებაში უმაღლეს სასწავლებლებს შორის მსოფლიო ჩემპიონატის სამხრეთ კავკასიის რეგიონალური დირექტორი და ეს ბავშვები ყველანი, ვინც რამეს წარმოადგენენ, ჩემს თვალწინ ტრიალებენ. საქართველოში ჩემზე არანაკლებ წარჩინებული სპეციალისტები არიან. ცხოვრებაში ისეთი არაფერი მაქვს ჩადენილი, რისიც შემცხვებოდა. ჩემი ნაკლი შეიძლება იყოს ის, რომ ვიღაცას დაუმსახურებლად ნიშანი არ დაუწერე და ამის გამო ნაწყენი იყოს ჩემზე. ერთი სიტყვით, დასამალი არაფერი მაქვს. ამ ამბავში ყველაზე საწყენია ის, რომ თამარს ვერ დავიბრუნებთ. არადასწორედ მისთან ახალგაზრდებს ეკუთვნით ლამაზი ოჯახების შექმნა და კარგი შვილების გაზრდა. ეს ყველაფერი ჩვენს საზოგადოებას დააკლდება, ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში თემურ ზარქუა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერა და არხირათ არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დაალაიქეთ და გააზიარეთ.